security boards, security officers. All officers. But same kind of comment from Batu, where they actually rotate. The poti also is the biggest poti. If the poti, you know, that was the only sign they had. This is brand new terminal. In Azerbaijan is going to impact. Absolutely. I think the only signs were cussing you. ამერიკის შეერთებული შტატების სანაპირო დაცვის წარმომადგენლები სამდღიანი ვიზიტით იმყოფებოდნენ ჩვენთან. ვიზიტი მიზნად ისახავდა ურთიერთ გამოცდილების გაზიარებას, ასევე მიზნად ისახავდა საქართველოს ნავსადგურების შემოწმებას გემებისა და ნავსადგურების უშიშროების საერთაშორისო კოდექსის კუთხით. მადლობელი ვარ მოწვევისთვის და კარგი დახვედრისთვის. ჩვენ საქართველოში არსებული ნავსადგურები დავათვალიერეთ, მათი მუშაობით და უსაფრთხოების ნორმებით კმაყოფილები ვართ. მსგავსი ურთიერთთანამშრომლობა ამერიკას საქართველოს შორის ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენი ვიზიტი სავაჭრო ურთიერთობების განვითარების ხელშეწყობისთვის კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია.